გასალმებით მეგობრებო, ეს გადაცემა Welcome to Georgia, მეკი მისი წამყვანი კვაჭი კვაჭანტირაძე გახლავართ. ეხლა ვიმყოფებით ერთ-ერთ ტურისტულ ობიექტზე, ეს არის ბორის პაიჭაძის სახელობის სტადიონი. ეს კი თვით ბორის პაიჭაძის ძეგლია, რომელსაც დასავლეთ ევროპაში ფეხბურთის კარუზოს უწოდებდნენ. ეს სტადიონი კი მის სახელს ატარებს. იმის და მიუხედავად, რომ 1990 წელს გარდაიცვალა, დღემდე ყველა გულშემატკივარს ახსოვს და მე-20 საუკუნის საქართველოს საუკეთესო ფეხბურთელად არის მიჩნეული. აი ზუსტად სტადიონის გვერდით, ამ ულამაზეს ბაღში მდებარეობს რესტორანი ნიკო, რომელიც ჩვენი საამაყო თვითნასწავლი ნიკო ფიროსმანის სახელს ატარებს. ეხლა შევიდეთ და დავათვალიეროთ შიგნით რა ხდება. მომხევით. Patara, ulamazesi kalmakhebi da qvelaze daujerebelis aris is, rom Tbilisis tsentrshi eset khmaulian adgilze shegizliat mokhvidet da eseti 7 adgili nakhot. Ekhla shevidet da shigni davatvaliot da dakvteba. Ugesalmebit batono mamuka. Obzandis tenatsa. Am ulamazesi adgilis menedjeri batono mamuka gagujdeba da bimasis. Es ari zirithadi darbazi sadats ეთება მონიზებები, ივენთები, დაბადების დღეები და რაც ყველაზე მეტი თავარია ბავშთა სივრცეში, ბავშთა იუბილეები წარდება. დღეს კარგ დღეს დავამთხრიეთ, ესე იგი სტუმრობა. ნამდვილად, ნამდვილად გარემო დაგვხვდა. ესეთი შესანიშნავი მომავალი თაობა, რომელიც გვესდება და ვისი იმედიც ყველა ჩვენთანაც აქვს. ყველაზე სასიამოვნო ინფორმაცია, რაც მინდა რომ მოგაწოდოთ, ამ რესტორანს აქვს ბავშვთა გასართობის სივრცე, სადაც შეგიძლიათ მოხვდეთ მთელი ოჯახით, როგორც ვთქვით. რა თქმა უნდა, ბავშვები გაეთურიან თავიანთ სივრცეში, თქვენ კი შეგიძლიათ დაუვიწყარი საღამოები გაატაროთ. ეს ბავშვთა გასართობის ცენტრი კიდევ ზემოთ მდებარეობს, მეორე სართულზე, სადაც ბავშვები იქერთებიან და ატარებენ თავისუფალ დროს. ყლავდეთ, დავათვალიეროთ, მაგრამ სანამ ავალს და ამ სივრცეს დავათვალიეროთ, ამ გვინის კუთხეზე რომ მითხრათ ორის მინდა წარმოგიდგინოთ გვინის კუთხე, რომელიც არის ძირითადად კომპანია თბილისის სხვადასხვა გვინის სახეები, ისე როგორც თეთრი მშრალი ღვინო არის, ისე არის წითელი ტკბილი, ნახევარტკბილი და რაც ყველაზე მთავარია, გვაქვს ნუნუას მარანი, რომელიც ჩვენი კომპანიის ერთ-ერთი ფიშკარის და ჩამოსასმელი ღვინო, რომელიც მზადდება ჩვენივე სახსრებით. ძალიან კარგი. ესეთი უნიკალური ინფორმაცია მივიღეთ, სანამ ღვინის დეგუსტაციაზე გადავალთ, ეხლა ავიდეთ და ბავშვების სივრცე დავათვალიეროთ. შეიძლება? კი, რა თქმა უნდა. ეს არის ბავშვთა სივრცე, სადაც ტარდება ანიმატორების ღონისძიებები, ასევე ჩვენი რა თერთობიან მოვალეობა. სადაც ბავშვები არიან, რა თქმა უნდა, ყველგან დადებული და კეთილი აურა ძიალებს. ჩვენ სანამ შეგავიმართა დღესო, შეშანიშნავი დღეობა აქვს ერთ-ერთ ახალგაზრდას, მომავალი თაობა, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენც რაღაცაში მივიღოთ მონაწილეობა და ვცდილობთ ყველანაირ შეუწყოთ ხელი. აქ როგორც ვიცი, მარტო ბავშვთა გასართობია სივრცე არ არის, როგორც ვიცი, ანიმატორებიც მოდიან. რა თქმა უნდა, ანიმატორებიც მოდიან, რომლებიც ართობენ ბავშვებს და ამასაც სულ მოკლე ხანში განახლებთ ყველაფერს. დიდი სიამოვნებით, მაშინ არ ცოტა ხანი გავჩერდები და ამას ვიხილავ. სივრცის გარდა და ძირითად დარბაზის გარდა ჩვენ გვაქვს კიდევ დარბაზი, რომელსაც ღია ვერანდა ქვია პრაქტიკულად. ზამთარ ზაფხულს შეგიძლია ყველა სტუმარი, ვინც კი მომზადდება, ჩვეულებრივად უმასპინძლებთ ამ ღია სივრცეში. საღამოობით ვატარებთ კონცერტებს. დავინახე სცენა, კონცერტები ჩვენ. რა თქმა უნდა, ხალხური სიმღერები თავისი ცეკვებით, დიჯეი, ჩვენი სრული გართობა. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ
და მე დღეს შესანიშნავი კონცერტი გვაქვს და გეპატიჟებით, მინდა რომ მოგზანდეთ ჩვენს შანსს. მე არ გავუშვებ ხელიდან და ჩათვალეთ რომ მადლობა მასწავლებლობისთვის და დღეს კონცერტზე აუცილებლად შევხვდებით ერთად. შეგიძლიათ რომ დაგვესწროთ. რა დადებით და კარგი გარემოს არ უნდა იყოს თუ გუნდის წევრები არ არიან ყურადღებიანები თბილები და ასე შემდეგ ამ გარემოს ვერანაირი კომფორტი ვერ შექმნის და უნდა გავამოყოლო ყურადღება სტაფზე როგორი ყურადღებიანები არიან და როგორი დადებითები ბატონმა მამუკამ გიმასკენს ლა მაგრამ სანამ ჩვენს მაყურებელს რეკომენდაციას გაუწევი მინდა რომ პირადად დავაგემოვნო ეს უგებრიელესი კერძები და შეგვიძლია შევუყვეთო თქვენ გემოვნებას ვენდობი და დიდი სიამოვნებით თუ გენდობით მინდა რომ ყველანდელი საღამო დაგამახსოვროთ და მინდა რომ გაგემოვნებიოთ ჩვენი კერძები რესტორანი ნიკოსი ასე თქვენ შევუყვეთ დაუძახებთ იმტანს მოგზანდით დიდი მადლობა მინდა რომ თქვენს გადახედოთ მადლობა რა თქმა უნდა გადახედავ ეს არ არის მარტო ის მენიუ რომელი მენიუსაც თავაზობთ მოხმარებელს გვაქვს ჩვენ QR კოდით, საიდანაც შედიან მოხმარებლები და ნახულობენ რა გვაქვს მენიუში. ისე როგორც ჩამოშორი სტუმრები და რა თქმა უნდა აქაური მაცხოვრებლებიც. მომეცით იმის საშუალება, რომ მე გაგიმასპინძლეთ, კიდრი პომიდორი სალატა იგრძით, ხალის ასორტი, ყველის დაფა, ქამასოკო კეცე სულგუნით, ტოლმა ვაზის ფოთოლში, შემდეგ სამეფო ხაჭაპური კაკაშინჯოთ, ხორის წადი მინდა ძალიან განსხვავებული დავადემონოთ აუცილებლად და მინდა რომ ხფოს ქაბაბი გამიკეთეთ შერეული. საწებელი ტყემალი, ური ლავაში, ჩვენი საფირმო ლიმონადი ოჯახის, ჯოლო მარაკუით ლიტრიანი და აუცილებლად მინდა რომ დავაგემოვნებიო ნუნუას მარანის ჩამოსასმელი ქაწითელი 1 ლიტრა ისიც მოგიტანოთ. დიდი მადლობა. Welcome to Georgia, welcome to restaurant Niko. მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა თქვენ მასპინძლობით. სიტყვებით ვეგად მოგცემთ. ჩვენს პირის რეცეპტორებში რა ხდება. ამიტომ უნდა მოგზანდეთ და თქვენ თვითონ დააგემოვნოთ. ირობას გაძლევთ. უწფელად რო არის. ეთყობა რომ გულით არის გაკეთებული. სარეულები ჩიმნაირები არიან რომ ყველაფერს გულიანად აკეთებენ. არ ფიქრობენ იმაზე რომ ეს ვინმე სხვას არ როგორც მის ოჯახში ყველაფერი ისე კეთდება. გაფორმებაზე ავსაუბრობ. გემოს რაც შეეხება როგორც წაღან აღნიშნე უნდა მოხვიდეთ და თქვენ თვითონ მიხვდებით რასთან და საქმე. და მინდა აღნიშნო კიდევ ერთი ფაქტი. საწებელი და ტყემალი მზადდება რესტორან ნიკოში, არის ამათი რეცეპტი და არის ამათი ექსკლუზივი. ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო კერძი სოკო კეცე. ესეც მინდა დავაგემოვნო. ანუ ისეთი ვიზუალი აქვს, რომ გემოზეს დაწნებული ვარ, სასაული იქნება. აშ გიკრავთ ბატონო მამუკა. დიდი მადლობა. ეს მარტო ჩემი დამსახურება არ არის, ეს მთელი გუნდის დამსახურებაა. რა თქმა უნდა, დაწყებული მომარაგებიდან დამთავრებული ზარეულამდე და მე უკვე იმ პერსონალზე, რომელიც ჩვენამდეც მოდის ხარისხიან. ეხლა ჩვენ სულ 5 წუთი დაგემშვიდობებით და შემოგიესწრებით იმ პროგრამიდან, რომელი პროგრამებით შაბათ-კვირას რესტორან ნიკოში საღამო საათებში იწყება ხოლმე, მოიცავს ცეკვას, მოიცავს ბენდს, ცოცხალ მუსიკას და ასე შემდეგ. ეხლა კი დავწოვეთ, რომ გემრიელად მივიწყოთ. ეგრე ჯობია. კი ბატონო. ხიარული გარემოდან გემჩიდობებით რესტორან ნიკოს რაც შეეხება 10-დან 10 კლას უწევთ და ჩემი რეკომენდაცია მას Welcome to Georgia შემდეგ გადაცემაში შევხვდებით. წავედით.
Evet, hoşçakalın.